როგორ აისახება ბოლნისის ტერიტორიაზე სამთო მოპოვებითი მრეწველობის გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე, წყლისა და ჰაერის დაბინძურება, სოციალურ-ეკონომიკური ასპექტები და მძიმე ეკოლოგიური გარემო. Კავკასიის გარემოსდაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია სენის ხელმძღვანელობამ მედიის წარმომადგენლებთან ერთად ბოლნისში პრესტური გამართა. გასვლითი ღონისძიება დაბა კაზრეთით დაიწყო. Ვერ არის ახლა თქვენ თვითონაც ვიზუალურად ხედავთ იქით ამხარე როგორი მოდის სანამ დაბინძურება იქნება. ორგანიზაციის ადგილობრივი კოორდინატორი გიორგი დემურაშვილი ახლა მდინარე მაშავერასა და კაზრეთულას შესართავს გვაჩვენებს. წყლის განსხვავებული ფერი შეუიარაღებელი თვალითაც ნათლად ჩანს. კაზრეთულა ჩაედინება და სხვადასხვა ფერისაა და იქითან ნაპირიც შეფერილობაც და მწვანეა და აქეთ ამხარეს აი ქვებზეც ეტყობა ის დაბინძურების შედეგი. ამას მძიმე მეტალები მოყვება, მჟავა მოყვება. მდინარე მაშავერა ბოლნისის მუნიციპალიტეტში ირიგაციული დანიშნულებით გამოიყენება. მასზე ფუნქციონირებს ხუთი სარწყავი სისტემა, რომელთა საშუალებითაც ბოლნისისა და მარნეულის სასოფლო სამეურნეო სავარგულის დიდი ნაწილი წყლით მარაგდება. ქართულ-გერმანული მხარის მიერ 2007 წელს განხორციელებული კვლევების შედეგებზე დაყრდნობით, მდინარის ხეობის ნიადაგში სპილენძის რაოდენობა 59-ჯერ აღემატებოდა ზღურულ ნორმას, თუთი ისა 18-ჯერ, ხოლო კადნიუმის 12-ჯერ. წყლის მძიმე ლითონებით დაბინძურების მიზეზი მდინარე კაზრეთულაა, რომელიც საყდრიში ოქროს საწარმო სამუშაოების შედეგად ეგრეთ წოდებული კუდსაცავიდან ჩამდინარე მჟავე წყლებითა და სხვადასხვა მძიმე ლითონებით ბინძურდება. აუცილებელია, რომ როგორღაც აი ეს მდინარე კაზრეთულა, ეს პატარა მდინარე ავაცილოთ მაშავერას, ან უნდა მთლიანად ჩაიკეტოს, ან გაიწმინდოს, რაღაცა უნდა კომბინატმა გააკეთოს, რომ ეს მდინარე არ ჩადიოდეს მაშავერაში. 2013 წელს ქართველმა და გერმანელმა ექსპერტებმა ბოლნისის ტერიტორიაზე ერთობლივი კვლევა გააგრძელეს და დაადგინეს, რომ მძიმე ლითონები ნიადაგიდან საკვებ ჯაჭვში გადადის და მორწყვის შედეგად მეტალები მცენარეებში გროვდება. ასეთი საკვების ხანგრძლივმა მოხმარებამ კი შესაძლოა ადამიანის ორგანიზმში მთელი რიგი პათოლოგიური ცვლილებები გამოიწვიოს. ასევე 2014 წლის 30 აგვისტოს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ დაბა კაზრეთში სასმელი წყლის სინჯის შემოწმების შემდეგ დაადგინა, რომ მისი მიღება ჯანმრთელობისთვის სახიფათოა. მედიკოსების შეფასებით ასევე საგანგაშოა ბოლნისის რაიონში დაავადებათა სტატისტიკის ზოგადი მაჩვენებელიც. ის სარწყავი არხები, რომელიც მდინარე მაშავერიდან იღებს სათავეს, დაახლოებით 8000 ჰექტრამდე ტერიტორიას წყავს. კვლევების თანახმად, რომლის ავტორებიც არიან გისენის უნივერსიტეტი, ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი და აგრარული უნივერსიტეტი, 1 ჰექტარ ტერიტორიაზე მძიმე მეტალების რაოდენობა ხშირად რამდენიმე კილოგრამში ადგენს. 2013 წელს გერმანელმა ექსპერტებმა ქართველ ექსპერტებთან ერთად ჩაატარეს კვლევა, სადაც დადგინდა ბოლნისის მაგალითზე დადგინდა, რომ მძიმე მეტალების რაოდენობის შემცველობა ამ ტერიტორიაზე იყო გაცილებით მაღალი და კიბოს დაავადების კუთხით მიმართულებით გამოვლინდა სამწუხარო შედეგები. 2000-დან 2010 წლამდე მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე 2-ნახევარჯერ გაიზარდა კიბოთი დაავადებულ ადამიანთა რიცხვი, ხოლო ბოლნისის მაგალითზე 4-ჯერ გაიზარდა. ეკოლოგიური რისკის ზონაში, სადაც მძიმე სოციალური პრობლემების მქონე მოსახლეობა ცხოვრობს, პრესტურმა ადგილობრივების გაღიზიანება გამოიწვია. სუფთა რო არ იყოს ეს წყალი არ გამოიწვია. გაიტინება არ გამოიწვია. აბა რა გინდა? მე ხო დარწმუნებული ხარ, რომ სუფთა წყალი არის. სუფთა წყალია მე გეუბნები. ძალიან კარგი. კომპანია RMG-ს დახურვისა და სამუშაოს დაკარგვის შიშით, რადგან ის ორგანიზაცია მათივე განცხადებით, რეგიონში შემოსავლის ერთ-ერთ წყაროს წარმოადგენს, კაზრეთის მოსახლეობამ არასამთავრობო ორგანიზაცია სენის ხელმძღვანელსა და ჟურნალისტებს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. რო გაჩერდეს ეს წარმოება? ჩვენ რა უთხრა ჩემშვის, რომ მე ვერც ვასწავლი, ვერც ცოდნას მიცემ. რა გიდათ ხალხოს არ გარუვითარდეთ, არ წავიდეთ წინ? ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ეს კომპანია არ გაჩერდეს, მხოლოდ იმუშაოს ისე, რომ არ ქონდეს პრობლემა გარემოს, არ ქონდეს ადამიანს და დაწეროს ამ ხალხს, რომ ერთით დავამთავრო. დაწეროს ამ კომპანია, მე ამ კომპანიის დოკუმენტებში და განცხადებებში ვერ წავიკითხე, რომ 5 წელიწადში ეს ლიცენზია რომ დამთავრდება, თქვენ რას გიპირებენ? ამას ვერ ვხედავ. ჩვენ გვინდა სამსახური, გვინდა მუშაობა, გვინდა იმუშაოს RMG Gold-მა, RMG Copper-მა, არ გაჩერდეს. ჩვენი მოთხოვნილება არის ეს. ჩვენ არ გვაინტერესებს სხვა. დიდ პატივს ცემთ ისტორიულ ძეგლებსაც და ყველაფერსაც, მაგრამ სადაც რო ბევრი რამე არ არსებობს, ყველა არ უნდა ვთქვათ რა, ვთქვათ სიმართლე.
ეს კი იმის დასადასტურებლად, რომ წყალი ეკოლოგიურად სუფთაა. Კომპანია RMG Gold-ი ოქროს მოპოვებისთვის ეგრეთ წოდებული გროვული გამოტუტვის მეთოდს იყენებს. ის დამატებითი ინფრასტრუქტურის მშენებლობას არ საჭიროებს და ოქროს ღარიბის საბადოების დამუშავების შემთხვევაშიც ეკონომიურად მომგებიანია. ნაკლები კაპიტალური დანახარჯის გამო კი საკმაოდ მიმზიდველიც. ეს მეთოდი კალიუმის ან ნატრიუმის ციანიდის გამოყენებას მოითხოვს. გარემოს დაცვით პრობლემებს კი სწორედ ციანიდი ქმნის. ოქროს შემცველი მადნის გადამუშავების შემდეგ დარჩენილ ეგრეთ წოდებულ კუდებში წარმოების ნარჩენი მასაკრობდება. იქიდან კი ფერდობზე ჟონავს და მდინარე კაზრეთულაში ხვდება. ჟურნალისტებისთვის კომპანია RMG-ს ძველ კუდსაცავთან მიმავალი გზაც დაცვის სამსახურის მიერ დაკეტილი აღმოჩნდა. ჩამოვიდა იმისთვის, რომ ჟურნალისტებს გვეჩვენებინა ის პრობლემები გარემოს დაცვითი, რაც არის ამ რეგიონში, სხვადასხვა ფაქტები, წყლის დაბინძურების, ნიადაგის დაბინძურების, რომლებზეც რეალურად უნდა იმუშაოს სახელმწიფომ, ან მთავრობამ, უნდა იმუშაოს კომპანიამ, რომ მოხდეს აი ამ, ასე ვთქვით, ამ პრობლემების გამოსწორება, ნორმალურად დაიგეგმოს წარმოება. ეს ყველაფერი იყოს შეთანხმებული ყველა იმ დაინტერესებულ მხარესთან, ვინც არის ამ პროცესში ჩართული. როგორ გადაწყდება მსოფლიოში პირველი და უძველესი ოქროს საბადოს ბედი, ეს კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. სპეციალისტების აზრით, საყდრისის გადარჩენა ჯერ კიდევ შესაძლებელია. ეს საკმაოდ რთული ობიექტია, არქეოლოგიური, გეოლოგიური ობიექტი, რომელიც შედგება გვირაბებისაგან და მათი სიღრმე, ძირითადად ვერტიკალური და გახრილი შახტებია, რომლებიც 35-38 მეტრ სიღრმემდე ჩადის. არქეოლოგებმა მხოლოდ ერთი ასეთი შახტის ბოლომდე შესწავლა შეძლეს, დანარჩენები შეუსწავლელია. მაგალითად 2013 წელს ორი ასეთი შახტის ჩასასვლელი იქნა მხოლოდ გასუფთავებული და შიგნით შესვლა ვეღარ მოახერხეს. ისე რომ ჩვენ გონია, რომ ასევმათ ჯერ RMG Gold-ის ტექნიკა არ არის ჩასული და შესაბამისად იქ კიდევ უნდა იყოს გადარჩენილი არქეოლოგიური ფენები, საიდანაც შეიძლება კიდევ ამოვიღოთ ინფორმაცია, რომელიც ღირებული იქნება უძველესი ისტორიის შესწავლისათვის.